გამარჯობს ყველას. დინამო ტორპედო 0-1 ჩემთვის სამწუხაროდ. ვფიქრობ ეს მატჩი უფრო ლოგიკური ფრე იქნებოდა, მაგრამ ბუნებრივია, რომ ვიცით ჩვენ ყველა ახლა ფეხბურთი ეგეთი სპორტია, ლოგიკას არ ექვემდებარება. ლორია შეცდომა იყო, წინ დაუხედავად გამოვარდა ბურთზე. სამწუხაროდ ვერ წაიკითხა ეს სიტუაცია. აშკარად ჩანდა, რომ ის ფეხბურთელი ტორპედოს ფეხბურთელი არ იყო ისეთ პოზიციაში, რომ იქ რაღაც სახიფათო ყოფილიყო და აუცილებელი ყოფილიყო რაღაცა გამოვარდა კარიდან, მაგრამ სამწუხაროდ ესე მოხდა. 0-1 ტორპედო მოიგო და 4 ქულით გაგვისწრო უკვე. მეორე ადგილზეა ტორპედო, პირველზეა იბერია, დღეს ეთამაშება სამგურალს იბერია გასვლაზე. ამ ტურის მატჩს და როგორც დამთავრდება იმის მიხედვით ნახავთ რა განსხვავება იქნება პირველ-მეორე ადგილებს შორის. რუსთავის დღეს თამაშობს ბათუმში, შეიძლება მანაც გაგვისწროს საგრძნობლად 4 ქულით ასევე. და დინამო მე-4 ადგილზეა. გუშინ გორის დილამ მოულოდნელად წააგო გაგრასთან და შესაბამისად თბილისის დინამო მე-5 ადგილამდე არ დაეშვა. დარჩა მე-4 ადგილზე. შემდეგი ტურის მატჩი, შემდეგი 4 მატჩი უკვე დინამოს აქვს. არ მინდა ვთქვა იოლი, იმიტომ რომ რაღაცნაირად არ გამოვა კარგად. მაგრამ შედარებით უფრო ასე ვთქვათ იოლი. მეშახტესთან გასვლა, მერე გაგრასთან გასვლა, მერე სამგურალთან სახლში და მერე სამგურალთან სახლში თამაში დამთავრდება მეორე წრე და მერე მესამე წრის პირველი მატჩი გაიმართება ივნისის ბოლოს და მერე ივლისში შესვენება იქნება უკვე საკვალიფიკაციოებია. რა შეიძლება ითქვას დინამოს თამაშზე, ხო, ისევ იგივე ბოლო დარტყმა არ იყო. ფეხბურთელები ჩემი აზრით ცდილობდნენ ზედმეტად შეხებას ბურთზე, როცა დარტყმა იყო საჭირო გადაწყვეტდნენ ხოლმე, რომ კიდე ერთხელ შეხებოდნენ ბურთს, რითაც რაღაცა ძვირფას წამებს კარგავდნენ და საბოლოო ჯამში რამდენიმე მომენტი იყო ესეთი, როცა დინამოს შეეძლო ანგარიშის გახსნა და ზუსტად ამის გამო, რომ იქ შეეძლო პირდაპირ დარტყმა ვთქვათ ფეხბურთელს. არ გაეჩერებინა ბურთი, მაგრამ გადაწყვიტა, რომ ბურთი გაეჩერებინა ჯერ და წამები დაკარგა და უკვე მის წინ მცველი აღმოჩნდა. აი ესეთი რაღაცეებია და ჩემი აზრით მე სრულად ვენდობი მე პირადად როგორც ერთი გულშემატკივარი თემურ კეცბაიას და ჯერა რომ ის ამ ამბებს გამოასწორებს. ნახოთ რას მოგვიტანს სატრანსფერო ფანჯარა, უკვე ილაპარაკა თვითნელმა რომ 2-3 ფეხბურთელი მინიმუმ დასამატებელია. ნახოთ რა იქნება მოკლედ რა. ხო, იმ მომენტს რაც შეეხება თამაშის მატჩის ბოლოს უკვე საჯისმიერ დამატებულ წუთებზე იყო მომენტი, როდესაც მე სტადიონზე ვიყავი, იქ ვერ დავინახე კარგად, მე ვნახე უკვე ჩანაწერში. როდესაც დინამოელი ფეხბურთელები ითხოვდნენ პენალტს. და ჩემმა ერთ-ერთმა მეგობარმაც მითხრა, რომ მეო დავინახე, ნამდვილად მოხდა ხელზე გაშლილ ხელზე ბურთი ტორპედოს მცველსო. მაგრამ მე უნდა ვთქვა, რომ ეს პენალტი არ იყო. სამართლიანობა მოითხოვს აღინიშნოს, ეხლა მე დინამოს გულშემატკივარი ვარ, გამიხარდებოდა ძალიან პენალტი არ ყოფილიყო, მაგრამ არ იყო რა, იმიტომ რომ თუ ჩვენ დავაკვირდებით და დიდი დაკვირვებაც საჭირო არ არის, საკუთარი ფეხიდან ასხლეტილი ბურთი მოხდა ხელზე, ანუ თვითონ ფეხით მოიტყა ხელზე ბურთი, რაც UEFA-ს წესების მიხედვით პენალტი არ ინიშნება ასეთ დროს და ჩემი აზრით ეს პენალტი არ იყო, ასე რომ აქ საუბარი არ შეიძლება ამაზე იყოს. სამართლიანობა უპირველეს ყოვლისა, როგორც იტყვიან. ეხლა რაც შეეხება საკვალიფიკაციო მატჩებს ევროტურნირების, როგორც ვარაუდობდი, კონფერენც ლიგაზე ჩვენი სამივე გუნდი მოხდა განთესილებში. ანუ სულ 52 გუნდია პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე, ორ ჯგუფად იყოფა, უფრო მაღალი კოეფიციენტის მქონე და უფრო დაბალი კოეფიციენტის მქონე გუნდებად. ჩვენი სამივე გუნდი, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, მოხდა უფრო მაღალი კოეფიციენტის მქონე გუნდებს შორის, რაც იმას ნიშნავს, რომ სამივე შეხვდება უფრო დაბალი კოეფიციენტის მქონე გუნდი. და იმედი გვაქვს, რომ აქ აი მე ჩამოთვლას არ დავიწყებ ახლა მარჯვენა მხარეს გუნდები რაც არის, ეგენი არიან სავარაუდო მეტოქეები, მაგათ შორის იქნებიან რა. ჩვენი გუნდების და იმედია, რომ სამივე გუნდი ჩვენი გადალახავს პირველ საკვალიფიკაციო ეტაპს. საკლუბო თავიანთ საკლუბო კოეფიციენტებსაც მოიმატებს და პლუს საქართველოსაც მომატებს კოეფიციენტებს, რომ ისე ავიწიოთ ზემოთ, იმიტომ რომ არ გვეკადრება 50 ადგილი.
ეროვნულ ლიგას. ხო, რაც შეეხება ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციოს, აქ იბერია მოხდა განუთესავებში უფრო დაბალი კოეფიციენტის მქონე გუნდებში, მაგრამ აქ შეხედეთ საინტერესო რაღაცა მოხდა. უფრო დაბალი კოეფიციენტის მქონე გუნდებში მოხდნენ ასევე ბულგარეთის ჩემპიონი, აზერბაიჯანის ჩემპიონი, რომელმაც ყარაბაღს ყველაფერი მოუგო წელს. თასის მოუგო, ჩემპიონატის მოუგო და ჩემპიონატში კიდე ყველა თამაში მოუგო, მე მგონი. ხო, ასევე უნგრეთის ჩემპიონიც განათესავებში მოხდა და შესაბამისად განთესილებში მოხდნენ შედარებით უფრო სტერეოტიპულად უფრო სუსტი ქვეყნების გუნდები რა, რომლებმაც ბოლო წლებში კარგი შედეგები დადეს. ასე რომ რთული იოლი მეტოქე აღარ არსებობს რა, თანამედროვე ფეხბურთში უკვე ეს ადრე იყო, რომ ჩვენ მივიძახდით რომ აი ფარერების გუნდი და ესე რა ქვია, ანდორის გუნდი და შეხედეთ აი წინა სეზონებში თქვენ თვითონ ნახეთ როგორ ითამაშა მაგალითად გიბრალტარის ლინკოლნმა. გეტყვით როგორ ითამაშა, გავიდა კონფერენც ლიგის საბოლოო ეტაპზე, სადაც ორი თამაში მოიგო და ერთი ფრე ითამაშა და ეს ორი თამაში მოუგო ერთი ლეხ პოზნაც, პოლონეთის გუნდს, მეორე სიგმას ჩეხეთის და რიეკასთან კიდე ხორვატიის ფრე ითამაშა. გასვლაზე წააგო სამივე მატჩი დიდი ანგარიშით მართალია, მაგრამ ნუ 7 ქულა დააგროვა რა და ეს 7 ქულა უბრალოდ გატანილი გაშვებული ბურთების სხვაობის გამო აღმოჩნდა, რომ ვერ გავიდა იქიდან პლეი-ოფში კიდე, თორე 7 ქულა გამსვლელი იყო რა ისე. ხო, აი ესეთი ამბებია, ასე რომ აი ამ პატარა ქვეყნების, ჯუჯა ქვეყნების გუნდებმაც რაღაცა ალო აუღეს ამ საკლუბო ფეხბურთს და უკვე გიბრალტარი მაგალითად ესპანეთთან არის, ხო? იქ სეგუნდა დივიზიონიდან წაიყვანა რაღაც ფეხბურთელები, ესპანელები ყავს ბევრი ახალი, რომელიც პროფესიონალურად თამაშობს ფეხბურთს და სამოყვარულო გუნდები აღარ არის რა. ასე რომ რა ვიცი, ახლა ჩვენ უნდა გავძლიერდეთ რა, ჩვენი ქართული გუნდები უნდა გაძლიერდნენ, იმიტომ რომ ახლა აღმოჩნდა ეგრე რა. ადრე ჩვენ თამაშობდით ჩვენი ნედლინიჭის გამოყენებით ეგეთ ქვეყნებს უგებდით. ახლა ნედლინიჭი საკმარისი აღარ არის. ახლა საჭიროა უკვე სხვა მიმართულებით მუშაობაც რა. იმიტომ რომ იმ ქვეყნებს, აი მაგალითად ადვილად უგებდით ბალტიისპირეთის ქვეყნებს, სომხეთის გუნდებს ადვილად უგებდით ფარერების, გიბრალტარის და ასე შემდეგ. მე იმათ მობეზდათ რა, თქვენს რო ესეთი ნედლინიჭი ჩვენ ვერ უგებთ ვერავის და ამიტომ მოდი რაღაცა ახლა ვქნათ და ქნეს რა. მოიყვანეს კარგი ფეხბურთელები, კარგი მწვრთნელები და თამასა აწიეს და ახლა ჩვენ აღმოჩნდეთ იმ ვითარებაში, რა ვითარებაშიც ისინი იყვნენ მაშინ. ახლა ჩვენ არ გყოფნეს უკვე ჩვენი ნედლინიჭი. იმიტომ რომ საკლუბო ფეხბურთი ეგეთია, გიბრალტარის გუნდი არ ნიშნავს, რომ სულ გიბრალტარელი ფეხბურთელები თამაშობენ შიგნით. ხო, ასე რომ რაღაცა გასაკეთებელია და ნაცვლად იმისა, რომ ვინატროთ რაღაცა სუსტი მეტოქე, აღარ არის სუსტი მეტოქე რა. აღარ არის. ჩვენ გავძლიერდეთ და ჩვენ გავხდეთ სხვისთვის არასასურველი მეტოქე. ხო შეგვიძლია. ხო, აი ამის თქმა მინდოდა დღეს და გისურვებ ჯანმრთელობას.